მთავარი გამოწვევა მე ვფიქრობ არის ის რომ რაზეც ყველანი ვთანხმდებით რომ ვერ ჩაითვლება გადადგმული ნაბიჯები დასრულებულ ქმედებად შრომის უსაფრთხოებას ჭირდება მუდმივი მცდელობები, მუდმივი ჩართულობა, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შედეგები უნდა გადავდოთ მომავლისათვის. ყოველ დღე უნდა ვიღებდეთ ახალ შედეგებს, რომ ადამიანების სიცოცხლე და უფლება იყოს დაცული. მე ვფიქრობ, რომ აი ამ 3 წლის განმავლობაში, 3 წელიწადზე ცოტა მეტის განმავლობაში, რაც შრომის უსაფრთხოების საკითხების მართვა გააქტიურდა საქართველოში, ჩვენ მართლაც მნიშვნელოვანი პროგრესი ჰქონდა ერთის მხრივ, თუმცა მეორეს მხრივ ერთი ადამიანის დაკარგული სიცოცხლეც კი გადაწონის ნებისმიერ ქმედებას ნებისმიერი ინსტიტუციისაგან. მე კიდე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და წუხარება გამოხატო იმ ადამიანების გარდაცვალების გამო და გამოთქვა სამძიმარი მოჯახებისადმი, რომლებიც აი რამოდენიმე თვის წინ მოხდა უბედური შემთხვევის შედეგად გარდაიცვალნენ. ჩვენი ამოცანა ვერ იქნება, რომ გავანოლოთ საერთოდ უბედური შემთხვევები ინდუსტრიაში, ეს ვერავინ ვერ შეძლო, მაგრამ ჩვენი ამოცანა იქნება ის, რომ მინიმუმამდე ჩამოვიყვანოთ, რეალურ მინიმუმამდე ჩამოვიყვანოთ და ამის ერთადერთი ინსტრუმენტი არის მჯერა, რომ თუნდაც აი აქ წარმოადგენს საზოგადოებაში, რომლებიც წარმოადგენს ბიზნესს, სახელმწიფოს დამსაქმებელს და დასაქმებულებს, ქონდეთ ერთიანი ხედვა, ერთიანი პარტნიორობის განცდა იმისათვის, რომ ეს ამოცანა იქნას მიღწეული.